მოგესალმებით ძმებო დებო დილება უფალს. ლოცვები მინდა მოგასმენინოთ, თქვენც რომ იცოდეთ, ფსალმუნებიდან. მადლობა ღმერთო, ჩვენი სახელით რომ ალამაზებ ცხოვრებას, შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. მადლობა ღმერთო. მადლობა მზეო სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭრეტელი სხივებით, სიცოცხლით, მადლით, ნათებით. მადლობა მზეო, მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშს, შენსას მადლობა გარდამავალი ნათებით, დაკლებით, მატებით დროში. მადლობა შენ. მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ, არჩევ კარგს, ავს ნაწილაკებად, წმენდ, ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას, გრიგალად ხარ ამისთვის, ქარო, მადლობა. მადლობა ცეცხლო ფერისთვის, თბილად გიზგიზებ, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. ალო მადლობა, წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირი გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. წყალო მადლობა. მადლობა დედა, მიწაო, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწაო თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე. მადლობა მიწაო. სურნელად გვეფქვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა. მადლობა, მადლობა მიწაო, მადლობა მზეო, მადლობა ქარო, მადლობა წყალო, მადლობა მთვარე ხარ, მადლობა ნინო, მადლობა. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თა ნაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა, ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არ ცხოვრებაი მისი ღვთისა მიერ მათისა, ხოლო შენ უფალო მწე ჩვენდა ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებენ. თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღავთ ყავთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღზე, რამეთ უფალი მწე გვეყო. არა შეგვეშინეს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს ჩვენ. აღდე უფალო გვაცხოვნე, ღმერთო ჩვენო, რამეთუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ, უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი ღმერთო უფალო მეექვსე. ნუ გულის წრომითა შენითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა ვსწავლი ჩვენ. გვიწყალე ღმერთო, რამეთუ უძლურნი ვართ, განვკურნე ღმერთო, რამეთუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენნი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისათვის, რამეთუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერი სულთქუმითა ჩვენითა დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალტოთ, განრისხდა გულის წრომითა თვალი ჩვენი, განვკფდით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამეთუ შეესმა უფალსა ხმა იტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა რცხვენოდენ და შეწრწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი, მართლუქუნ იქცერ და რცხვენოდენ ფრიად და ფრთუად. მერვე უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამეთუ ამაღლ და დიდად მშვენიერებაი შენი ზესკნელ ცათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა დამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაით ამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამეთუ ვიხილეთ ცანი ქმნულნი თითთა შენთანი მთოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნენ, რაი არს კაცი, რამეთუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამეთუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე, მერმეცა და პირუტყვნი, ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა ზღვათასა, უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად,. ვიდრე მთის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრე მთის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათრე თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინოთ სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილისყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღვთისა მაღლისასა. ამინ. ფსალმუნი მეთოთხმეტე. მეგობრებო, ძმებოდებო, დიდება უფალს. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდ ის უბიწოდ და იქმოდ ის სიმართლესა და იტყოდ ის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისსა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცვოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებათ და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარადჟამს. ამინ. ფსალმუნი მეფისა მეთექვსმეტე. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისა, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა პირით შენით განმართლებაი ჩვენი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილეთ სიწრფუებაი, გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე გამომაკურვე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაგთა შენთა, რაითა არა შეგვიპკუმენ სულვანი ჩვენი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მღვთომთაგან, მარჯვენისა შენისათა, დამიცევ უფალო ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო, პირისაგან უღრმთოთაისა, რომელი გვაჭირვებდეს მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს, პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და წესერა მომიცვეს მე, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ, რაი ფარულთა აღდეგ უფალო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხთოთაგან მახვილითა შენითა მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირეთთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა ღმერთო, განძღეთ გამოჩინებასა დიდებასა შენი სასა. ამინ. ვთქვათ ფსალმუნი 22. უფალო ღმერთო, იყავ მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მուն დაგვამკვიდრე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე, მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისათა შენისათა. ვიდოდი დღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ. ყვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუგეშინის გვცეს. განგვზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურმელმან შენმან დაგვათრო ჩვენ, ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო, თანამავალ გვეყამ ჩვენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა, დამკვიდრება ჩვენ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. ვთქვათ ფსალმუნი 51, გოდება მთავრობას. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე, სიცრუესა ზრახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავ შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა, შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად აღგფხუროს და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან: აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა, სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა, ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა მთხრისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა ღრმთისასა მარად ჟამს. გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინი აღვირში მამები,. ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგრძნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე სოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი ჩვენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი. ყველასა განდგომილსა უფლისა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსათ ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ უფალო, დაგვეხმარე, გვაპატიე. პირველი მსნება, მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ შენდა ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანი სცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი, ექვს დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელი ყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს. ამინ. ვთქვათ ფსალმუნი 60 სადიდებელი უფლისაი. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდითქან ქვეყანისაით შენ და ღაღად ვყავ, მოწყინებასა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აგვამაღლე, გვიძღოდე ღმერთო და იყავ ჩვენ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარად ჟამს, დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინნე მეუფესა წელიწადნი მისი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად. დადგრების მარად ჟამს წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა ღმერთისა მარად ჟამს და მიიქცნეთ ჩვენ.. ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. ამინ. ფსალმუნი ვთქვათ 66-ზე. ღმერთო, გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ. გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მა ცხოვრებაი შენი. აღვიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღვიარებდე შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამეთუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგვიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგვიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო და ეშინოდენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. ფსალმუნი 99. ღაღადებდით ღმერთსა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ, რამეთუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი მან შეგვქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსო ისა მისისა. შევიდოდეთ ბჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა გალობითა. აღუარებდით მას და ვაქებდეთ სახელსა ღვთისა, რამეთუ ტკბილ არს უფალი და მარადჟამს არს წყალობაი მისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. 116 ფსალმუნი. უგალობდეთ უფალსა ყოველი თესლები და ვაქებდეთ მას ყოველი ერი, რამეთუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისაი ჰგიეს მარად ჟამს. ამინ. ეხლა ვთქვათ ძმებო და დებო ბოლო ფსალმუნები. 133 ვთქვათ. აქა აკურთხებდით უფალსა ყოველნი უფლისანი, რომელნიც დგათ სახლსა ღვთისასა, ეზოთა სახლისა ღმრთისა ჩვენისათა. ღამესა აღიყენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხებდით უფალსა, გვაკურთხოს ჩვენ უფალმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. ამინ. ფსალმუნი 135. აღუარებდით უფალსა, რამეთუ კეთილ, რამეთუ მარადჟამს არს წყალობაი მისი. აღუარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამეთუ მარადჟამს არს წყალობაი მისი. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამეთუ მარადჟამს არს წყალობაი მისი. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდ დიდნი მხოლოდმან, რამეთუ მარადჟამს არს წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ცანი გულის მისყოფით, რამეთუ მარადჟამს არს წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ნათელნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, მზე მფლობელად დღისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, მთოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. სამკვიდრებლად საქართველოსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ უფალმან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, რომელმან მოსცის საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი, აღუვარებდით ღმერთსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ბოლო ფსალმუნსაც გეტყვით დღეს. დასასრული ფსალმუნი 150 საგალობელი და დაგემშვიდობებით დიდება უფალს. ჩვენ ლოცვის დრო და გვიდგა ქართველებო, აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისი საითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტვისაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილის ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდეს უფალსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ჩვენ პატრიარქს, ჩვენ საქართველოს, ჩვენ უხუცესებს დიდხანს სიცოცხლე. ჩვენს ხვავი ბარაქა და სიყვარული ღვთისა არ მოგვაკლო უფალო დროების ძმებო და დებო. ამინ. ამინ მამა..